საღამო მშვიდობისა პარასკევს საღამოს პირდაპირ ეთერშია ტრადიციულად პოზიცია ტოპ შოუ და დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ კვირის და ბოლო დღეების მთავარ თემებზე და მოვისმენთ განსხვავებულ პოზიციებს ამ სტუდიაში. დღეს გვექნება დებატები და მოკვე შემიძლია წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები მართველი გუნდიდან დავით ბერძენიშვილი, უმცირესობიდან გიორგი გაბაშვილი. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ორივეს და დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ. ვისაუბრებთ დღეს ბევრ თემაზე, ბუნებრივია ორივე სტუმართან, ანუ ბევრ პოლიტიკურ ასე ვთქვათ თემას და მოვლენას მინდა შევეხო, მაგრამ დავიწყებთ დღევანდელი ახალი ამბით, ასე ვთქვათ, ბატონო დავით და დავიწყებთ თქვენგან, რადგან უკვე ცნობილი გახდა ვინ დაიკავებს არჩილ კბილაშვილის პოსტს, ახალი პროკურორის ვინაობა ოთარ ფარცხალაძეს გულისხმობ. პირველ რიგში მინდა გითხოთ, იცნობთ თუ არა, მე დღეს ბევრი კომენტარი მოვისმინეთ მართველი გუნდისგან, რომ ისინი არ იცნობენ, უბრალოდ დობას უცხადებენ, იმიტომ რომ ვთქვათ პრემიერმა მომავალმა დაასახელა ის. და რატომ მოუხდა ვთქვათ კბილაშვილის პოსტის დატოვება? მოგესალმებით. Мама თავ პროკურორს არ ვიცნობ. Ну, მე ვიცი გავეცანი მისი ბიოგრაფიის, რაცა ძირითადად საკვანძო ადგილებს, ეს სოლიდურ თანამდებობაზე იყო ნაციონალურ მოძრაობის ხელისუფლების პირობებში, შედა ქართლში, შემდეგ შარშან დაწინაურდა იგივე სტრუქტურაში, ფინანსურ პოლიციაში, უფრო ის მოადგილე, შემდეგ ახთა უფროსი და ძირითადად პოზიტიურად არის შეფასებული მის საქმიანობა, ამიტომ სულიად ბუნებრივი არის, რომ ყოფილმა შინაგან საქმეთა მინისტრმა, მომავალმა პრემიერმა, ვისაც ეტყობა და ბუნებრივია ინტენსიური საქმიანი ურთიერთობები ჰქონდა ფინანსური პოლიციის ხელმძღვანელთან, შეარჩია ის შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტს. რა შეეხება მთავარ პროკურორის? და რა შეეხება კვილაშვილს? დღეს ლევან ბერძენიშვილმაც გააკეთა ესეთი განცხადება და თქვა, რომ მთავარ ნაკლად კვილაშვილი სახელდება, რომ ის იყო ადამიანურიო. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ მაშინ ახალი პროკურორი თქვა, უფრო მკაცრი უნდა იყოს, ან არ ვიცი, ქვეყანას ჭირდება დღეს თქვა უფრო მკაცრი პროკურორი, როგორ ახსნით ამ სიტყვებს? ხო, ლევანმა თქვა, რომ ბრალს უმყენებენ და ვისაც არ მოწონს კვილაშვილი, ეს ხალხი ამბობს, რომ აი მისი ადამიანურობა უფრო სირბილე იყო მათთვის მიუღებელი. საერთოდ კვილაშვილის მიმართ დამოკიდებულება იყო ორ ცეცხლშუა იყო, თუმცა არც ერთ ცეცხლი არ იყო ძლიერი. ორ სუსტ ცეცხლს შორის იყო პოლიტიკურ ცეცხლს გულისხმობ. აი საპრეზიდენტო არჩევნებზე ორი ყოფილი სპიკერი პარლამენტის ეპა ეკრებოდა ერთმანეთს მეორე მესამე ადგილებისთვის, მართლაც გამოიკვეთა, რომ ბაქრაძე ბურჯერ მეტი ხმა იყო ვიდრე ბურჯანაძემ. ბაქრაძის პოლიტიკური ძალა, ბატონ გიორგის პოლიტიკური ძალა კვილაშვილს ძირითადად საყვედურობს იმის გამო, რომ ბევრი ხალხი დაიჭირა. ბურჯანაძის პოლიტიკური ძალა საყვედურობს, რომ ცოტა ხალხი დაიჭირა, მაგრამ იმ ვითარებაში, საკმაოდ რთულ ვითარებაში, იმ მემკვიდრეობით, რაც ერგო არჩილ კბილაშვილს, შევარდნაძე სააკაშვილის პროკურატურის მემკვიდრეობით, მე ვფიქრობ, ძირითადად გაართვა მან თავი იმ პრობლემებს. სასამართლო არის მთავარი და ის, რომ ჩვენი ხელისუფლება მაქსიმალურად ცდილობს არსებული მოსამართლეების შენარჩუნებით, კანონის ფარგლებში სასამართლოს გათავისუფლების ხარისხი სულ უფრო და უფრო იყოს მაღალი, იმ პირობებშიც კი, როცა ესა თუ ის გადაწყვეტილება შესაძლო არ იყოს პოლიტიკურად ძალიან მიმზიდველი დღევანდელი ხელისუფლებისთვის, ამ პროცესს კვილაშვილის ხელს უწყობდა. მე არ გამოვრიცხავ, რომ კვილაშვილისთვის შეეთავაზებიათ რაიმე სხვა თანამდებობა მაღალი სახელმწიფო სტრუქტურებში, მაგრამ ну ის წავიდა ადვოკატია, ну წავიდა როგორც თქვა სამოქალაქო სექტორში. მე პოზიტიურად ვაფასებ კვილაშვილის საქმიანობას ამ წლის განმავლობაში. და ბატონო, თქვენ თქვით, რომ ბაქრაძის გუნდი და ბურჯანაძის გუნდი ასე აფასებდა, მაგალითები ყოლა, თუმცა ჩვენ თქვენივე თანაგუნდელების მხრიდანაც მოგვისმენია ხანდახან კრიტიკა, რომ პროკურატურის მუშაობა იყოს სუსტი. თავად პრემიერმაც ერთ-ერთჯერ გააკეთა მსგავსი განცხადება, თუმცა ის ყოველთვის აქებდა კვილაშვილს. მაგრამ მე მაინც მინდა ბაქრაძის გუნდს, როგორც გამწოდეთ, ანუ უმცირესობის წარმომადგენელს
კითხო, თქვენი მხრიდანაც მოგვისმენია ასეთი კრიტიკა, რომ მან ვერ გამოიძია ხმაურიანი საქმეები, იგივე ბაჩო ახალა ეს პროცესზე იყო ბევრი კითხვები და იყო საუბარი რომ პროკურატურა სუსტი რგოლია ივანიშვილის მთავრობის ერთ-ერთი. როგორ ფიქრობთ ახალი პროკურორის მოსვლის შემთხვევაში და მე კი ბატონო კვილაშვილის მუშაობა შეიძლება შეაფასოთ, რაიმე რადიკალურ შემოტრიალებას მოკლედ ელოდება ოპოზიცია იგივე ამ ხმაურიანი საქმეების დასრულების ხრივ, ან ახალი დაკავებების ტალღა შეიძლება თუ არა დაიწყოს? კვილაშვილის თავი ვთქვათ მინუსი იყო ის რომ ის უსიტყვოდ ასრულებდა პოლიტიკურ მითითებებს და ის იყო ფაქტიურად პოლიტიკური დევნის ერთ-ერთი განმახორციელებელი, აბსოლუტურად არაფერზე უკან არ დაუხევია. პრინციპში კაცფარო თქვას, ძალიან ბევრი საქმე წამოიწყო, ძალიან ბევრი მინისტრზე, ძალიან ბევრი თანამდებობის პირზე, ხა ყველაფერზე თავი დაუნებოთ 15000-მდე ადამიანი ნაციონალური მოძრაობის მომხრე და აქტივისტი თვეების განმავლობაში დაკითხვებზე ატარეს, 100-მდე თანამდებობის პირზე არის საქმე აღძრული, მათ შორის მინისტრებზე დაწყებული, რა ვიცი, ალე ხეთაგურით და ნიკა გვარამიათი, დამთავრებული, დაპატიმრებული წინასწარ პატრონაჟში მყოფი ადამიანებით. კვილაშვილი უფრო მეტად თავს გამახსოვრებდა სხვა ჭახე განცხადებებით, ის გამოდიოდა და საუბრობდა 1000-ზე დანაშაულზე, მაგრამ როგორც წესი სასამართლოში მეორე პროკურატურის მიერ წარდგენილი ეს საქმეები, იმიტომ რომ საქმეები აშკარად პოლიტიკური იყო, ძალიან ვთქვათ რთულად მიდიოდა მისი მუშაობის პერიოდში. ხა ერთ ამას რაც ვერ დავწამეთ კვილაშვილს, ის არ იყო თავზე ხელაღებული, მაგალითად თავზე ხელაღებული ოპერაციები უფრო სხვების ჩატარებულია, მაგალითად იგივე აიხლანდელი გენერალური პროკურორის კანდიდატურა, ვიც არის წარდგენილი, ჩვენ გვახსოვს ჩრდილო ატლანტიკური საბჭოს თბილისში ყოფნის დროს და გენერალური მდივანი რასმუსენის თბილისში ყოფნის დროს დილას როგორ დააპატიმრეს სხვადასხვა ადგილებში 23 ადამიანი, საკრებულოს წევრები, გამგეობის თანამშრომლები, მერიის ერთდროულად დააკავეს, ქალაქში ატარეს ხელბორკილებით და შემდგომ როცა სხვა სახის პოლიტიკური მითითება მოვიდა და ნაწილი გაანთავისუფლეს. იგივე ამ ახალმა კანდიდატმა თავი დაგვამახსოვრებინა მინარეთის მოგლეჯვით, ასე ვთქვათ, ადიგენის ინციდენტი, სოფელჭელას ინციდენტი, მინდა გავიხსენ, როგორც ჩანს, ეს პრეტენზია ბატონი დავით საუბრობდა პოლიტიკურ გუნდებზე ხელაღებული, თქვენ თქვით, ანუ ეს უგულისხმოა, უფრო დაკავებული განწყობილი პოლიტიკური გუნდებიდან, თქვათ, აი ბურჟანაძეს გუნდი, განსაკუთრებული რადიკალურობი და თქვათ სიზღის ხმებზე დაფუძნებული გუნდია, მაგრამ ქართულ ოცნებაში ისინჯება ასეთი ფრთები, ასე ვთქვათ, შედარებით ზომიერი ადამიანები, ვისაც უფრო მეტი გამოცდილება აქვს პოლიტიკაში და იციან, რომ ზიზღი ძალიან შორს ვერ წავლენ და მეორე ნაწილი გამარჯვების ეიფორიაში მყოფი ადამიანები, რომლებიც თვლიან, რომ უნდა გაანადგურონ, ასე ვთქვათ, პირველივე ნაბიჯები მათი უნდა იყოს დაკავშირებული განადგურებასთან, დაჭერასთან, დაწიოკებასთან. აი ეს ადამიანები, ვის ტრაგედიად აღიქვამდნენ ნაციონალური მოძრაობის 22%-ს, რომელიც ჩვენ ალბათ ამარჩევნებს, ხო? აი ამათი პოზიცია, როგორც ჩანს, არის უფრო თავზე ხელაღებული ადამიანების ხელში მყოფი პროკურატურა, რომლებიც იმოქმედებენ აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, მუხრუჭების გარეშე და იმოქმედებენ კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, კანონის ზღვრების გადალახვით, ვიდრე ამას აკეთებდა კვილაშვილი, იმიტომ რომ კვილაშვილიც არაკლებდა. ყოველ შემთხვევაში ეხლა ასე ჩანს, რომ აი ადამიანი, რომელიც ფინანსური პოლიციაც ძალიან ჩართული იყო, ვთქვათ, ადგილობრივი თვითმმართველობის, საქართველოსში არ არის არცერთი საკრებულოს წევრი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, საქართველოში არ არის არცერთი გამგებელი, გამგებლის მოადგილე, ადგილობრივი თვითმმართველობის არცერთი წარმომადგენელი თითქმის, რომელიც არ დაყავდა დაკითხვებზე. ერთი ადამიანი მარტულში მაგალითად 32-ჯერ ყავდა დაკითხვაში. კახეთის ყოფილი გუბერნატორი 9-ჯერ არის დაკითხვაზე ნამყოფი. ანუ ფინანსური პოლიცია ერთ-ერთი ლიდერი იყო, ასე ვთქვათ, დევნა შევიწროების კამპანიისა, რომელიც და ანუ ანალოგიური კამპანიის ელოდებით და თავარია, ის არის ღარიბაშვილის კადრი, ის არის პირადად ღარიბაშვილის კადრი, რა თქმა უნდა. ის არ კონტროლდებოდა ხადურისგან, ეს არ არის ფინანსთა სამინისტროს ნომენკლატურა, ყველამ ყოველთვის იცოდა, რომ ფინანსური პოლიცია საკონტროლებს ღარიბაშვილის. შესაბამისად, რადგან ივანიშვილი ენდობა მხოლოდ თავის თანაშემწეს, ღარიბაშვილს, რომელიც წლებია მის თანაშემწეა, დაწყებული აქვს მისთვის ვერტფრენების შეძენი და დამთავრებული აქვს პრემიერ-მინისტრობით ამ თანაშემწეობის შესრულება, ენდობა მას და შესაბამისად ძალოვან ბლოკსაც ანდობს მას, რომ მან, ასე ვთქვათ, უზრუნველყოს ეფექტური მუშაობა და დავალება, რომელსაც ივანიშვილი არ მალავს და რომელზეც ის ყოველთვის ღიად საუბრობდა, რის გამოც აქვს მას ყველაზე დიდი საერთაშორისო კრიტიკა, რომ თუ ოპოზიცია არ შეიცვლის რიტორიკას, თუ ოპოზიცია არ გაჩუმდება, რიგები პროკურატურასთან იდგება. როგორც ჩანს, ეს განზრახვა, ეს პოლიტიკა გაგრძელდება და იმის მაგივრად, რომ ქვეყანა გადაერთოს მართლა რეალურად ძალიან რთული პრობლემების მოგვარებაზე, რომელზეც მოგვიანებით ვისაუბრეთ, ამის მაგივრად გაგრძელდება ეწოდებული witch hunting-ი, ანუ კუდიანებზე ნადირობა, ანუ პოლიტიკური ოპოზიციის კიდევ უფრო როგორც პრემიერი იყო და მიჭირხნა იმისათვის, რომ აი ვისაც ეს 22% ეწყინა, იმათი გული გაახაროს. ბატონო დავით, ელოდება მართალი გუნდი ასეთ განვითარებას, იმიტომ რომ ოპოზიციას უფიქრობს, რომ ეს კუდიანებზე ნადირობა, ვთქვათ, როგორც ბატონი
გიორგი ამბობს და ეს დაპატიმრებების სერია და ნაციონალური მოძრაობის განადგურების მცდელობა, რაზეც არაერთი განცხადება გაკეთებულა, შესაძლოა თქვა ამ მიმართულებით წარიმართოს სამართალდამცველი თქო საგამოძიებოებს. ანუ არსებობს ესეთი სურვილი რეალურად მართულ გუნდში? ძალიან სასიამოვნო მოსასმენია, როცა ნაციონალური მოძრაობა სიამაყით იმეორებს, რომ 22% აიღო, კარგია ნაციონალური მოძრაობა 22%, სამჯერ მეტი ხმა აიღო კოალიცია. მაგრამ თქვენს გელოცეთ ქართულმა ოცნებამ, ამიტომ თავისთავად პროცესშანს მე მინდა უსურვო ნაციონალურ მოძრაობას, პირველ ნახელისუფლად ოპოზიციურ პარტია ჩამოყალიბდეს. Ну, კარგია სასტარტო პოზიცია, ცუდი არა აქვთ ახლა. იყო 850,000 სპარტის ლისტი, ახლა არის 350,000 ხმა, ვარდნა მაღალია, მაგრამ შეაჩერებენ თუ ვერ შეაჩერებენ, ეს გამოშთება თვითმმართველობის არჩევნებზე. კარგია ამ სასტარტო პოზიციაში ნაციონალური მოძრაობის გადაყვანა. ამასთანავე ბატონმა გიორგიმ ახსენა ცოტა თავზე ხელაღებულობა. დღეს 8 ნოემბერია. გუშინ 7 ნოემბერი იყო, 6-ელი გავიდა 8 ნოემბერს, თავზე ხელაღებული ხალხი შევარდა ბათუმში უნივერსიტეტში და სტუდენტებს დაძდებდნენ და დაწამლეს იქაურობ. 7 ნოემბერს და სხვა შორის მინდა ვკითხო ბატონ გიორგის, ამ 6 წლის გადასახედიდანაც სახელმწიფო გადატრიალებას ვამზადებდით მაშინ ჩვენ. ახლა მაინც როგორია თქვენი დამოკიდებულება? იქნებ შეგეშალათ. იქნებ სწორი არიყო მაშინ თქვენი პროგნოზი, თქვენი შეფასებები, საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება. მე შემთხვევით არ ვახსენებ ორ ყოფილ სპიკერს. ეს ორი ყოფილი სპიკერი ერთიანი იყო 7 ნოემბრის შეფასებაში, როგორც სახელმწიფო გადატრიალების მცდელობაში. უბრალოდ ერთი უფრო თანამედროვე აღმოჩნდა ამ საარჩევნო კამპანიის დროს, რაც კარგია. Ну, მეორეს შესაბამისად აი 10% აღმოჩნდა იმ ადამიანებისა, ვისაც მისი რიტორიკა მოეწონა. ამიტომ თავზე ხელაღებულობა სამწუხაროდ სწორედ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური, როგორც ხელისუფლების პოლიტიკური მესაფლავე აღმოჩნდა, იმიტომ რომ თავზე ხელაღებული იყო ხელისუფლება გირგვლიანთან მიმართებაში, თავზე ხელაღებული იყო რობაკიძის საქმეში, თავზე ხელაღებული იყო მასობრივ დარბევაში 7 ნოემბერს, თავზე ხელაღებული იყო ეს 26 მაისს 2011 წლის, იმიტომ რომ არც ერთი ეს პერიოდი არ ხასიათდებოდა სახელმწიფო საწინააღმდეგო ქმედებით ოპოზიციის მხრიდან. აი ეს არის პრობლემა და ამ პრობლემების პასუხი ანალოგიური ბრალდებები ის ვის დღეს ოპოზიციის გამარჯვებული სწორედ ის მინდა კითხოთი. დღეს ოპოზიცია თვლის რომ ხელისუფლება ყოველთვის ვაფასებდი ბატონი დავითის ეს თქვათ უნარს რომ ფარული სარკაზმი გამოხატოს ხოლმე ჩვენი 22% სარკაზმი არ თქვენ გაკლდათ ჩვენი 22% ვიყავთ ნამდვილად ახლა ამ წუთში ამას ქონდა ადგილი. მე მინდა ვთქვა, რომ რესპუბლიკური პარტია, რომელსაც ბატონი დავითი წარმოადგენს, ძალიან მაღალი შედეგი ჰქონდა კოალიციაში ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად 2003 წელს, როცა რესპუბლიკები ნაციონალებთან ერთად მოხვდნენ ხელისუფლებაში და მაღალი შედეგი აქვთ ეხლაც ბიზნეევანიშვილთან ერთად. მე ჯერჯერობით არ მქონია საშუალება მიმელოცა ბატონი დავითისთვის დამოუკიდებელი შედეგი რესპუბლიკური პარტიის, მაგრამ კოალიციებში კარგი თანამშრომლობის გამოცდილება მათ აქვთ და მაღალი შედეგები ჰქონდათ, როგორც 2003 წელს, ასევე ახლა. მაგრამ თავზე ხელაღებულობებზე როცა საუბრობ ბატონ დავით და 7 ნოემბერს როცა ვიხსენებთ, კითხვა დასვამდი რომ დავითვალოთ, ის რაც მოხდა 7 ნოემბერს, ამის გამო პოლიტიკური პასუხისგებლობა თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ. პრეზიდენტმა სააკაშვილი მაიღო თავის თავზე იმ გადაწყვეტილებების გამო, რომელიც იქნა მიღებული იმ დღეებში და გადადგა თავმდებობიდან. მეორე მხრიდან სამწუხაროდ ჩვენ არასოდეს არ გვინახავს პოლიტიკოსი იმდროინდელი ოპოზიციისა, რომელიც ითხოვდა რომ მოწოდებები რომ შევიკრიბოთ და დღესვე დავამთავროთ სააკაშვილის ხელისუფლება, არის მოწოდება, რომელიც არ შეესაბამება დემოკრატიული თამაშის წესებს, რომელიც უბიძგებს სახელმწიფო გადატრიალებას ამზადდებოდა. სახელმწიფო გადატრიალება და სახელმწიფოს ძირის გამოთხრა სამწუხაროდ მაშინდელი ოპოზიციის მხრიდან ამას ადგილი ქონდა. ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ბატონ დავით და თქვენ ალბათ ხედავთ განსხვავებას იმდროინდელ ოპოზიციასა და დღევანდელ ოპოზიციას შორის.
მაშინდელი ხელისუფლება იყო პასუხისმგებლიანი ოპოზიცია. არ მოუწოდებთ რევოლუციური გზისაკენ, ჩვენ ჩვენს მომხრებს არ მოუწოდებთ რევოლუციური გზისაკენ, არ მოუწოდებთ ძალადობისაკენ, ჩვენ არ გეგმავთ სამართალდამცავ უწყებებში ვიღაცების მოსყიდვას, არ გეგმავთ ტომრებით ყალბი ბიულეტენების დაყრას, ამის ფონზე არ გეგმავთ მღელვარებების მოწყობას და არ ვთვლით რომ შენობებში შევარდნით მათ დაკავებით. მაგის რესურსიც არა გაქვთ, მოდი შევთანხმდეთ ახლა. ხო, ახლა თქვენ მაშინ თვლით რომ ამის რესურსი ქონდათ, ამას მოყვა ძალიან ცუდი მოვლენები, მათ შორის ჩვენი ძალიან ღრმა შეცდომები, თუ გავიხსენებთ ტელეკომპანია იმედის მომენტს, თუ გავიხსენებთ ძალის გადაჭარბულ გამოყენებას, ჩვენ შეცდომებზე პასუხი ვაგეთ უმაღლესი პოლიტიკური ფორმით, რომელიც არსებობს. პრეზიდენტი მაშინ გადადგა და მე გააყალბეთ არჩევნები. გამოაცხადა ახალი არჩევნები, გაიმარჯვა იმ არჩევნებში, თქვენ მაშინაც ახ 31% აიღეთ ტრიმში. მაგის ვაშკაცობა რომ მოგელოცათ გამარჯვებული 31% აიღეთ. მე ხო შეიძლება თანამედროვეობაში დაუბრუნდეთ ამ მაშინაც. ხო, რატომღაც ბატონ დავით სურჩევნიაში 6 წელი წინ მოვლენებზე საუბარი, მაგრამ კითხვა დასვათ ასე წინ, მაგრამ დაუბრუნდეთ ამ დავალს. პოლიტიკური ძალების პასუხისგებლობა იყო რომ აქამდე საქმე არ მისულიყო და სამწუხაროდ ეს ასე ვერ მოხდა. დღეს ჩვენ ვართ პასუხისგებლობიანი ოპოზიცია, რომელიც გამარჯვებულსაც ულოცავს, რომელიც თუ რამე კარგს გააკეთებთ, შეგიქებთ, მაგრამ ისაც დღეს ქვეყანაში ხდება ეკონომიკური თვალსაზრისით, ქვეყნის განვითარების თვალსაზრისით. ყველა თვალსაზრისით. ანუ ბევრი გამოწვევის წინაშე დგას ქვეყანა, აი მოდი სწორედ ამაზე მინდა ვისაუბრო. შესაძლებელი და მე მირჩევნია დღევანდელ დღეზე და ხვალინდელ პერსპექტივაზე. ნამდვილად, აი ჩვენ თავად ახსენეთ. ისევ წარსული ვარჩიოთ, რომ. არა, მე მინდა რომ დღევანდელ თემებზეც მოვისმინოთ თქვენი პოზიცია, ბატონო დავით. ბევრი გამოწვევის წინაშე დგას ქვეყანა, ზოგადად ბუნებრივია, ახალი პრემიერი დასახელდა. პირველ რიგში თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, პიროვნულად მართლა გონდის პოზიცია გასაგებია. როგორ ფიქრობთ, შეძლებს თუ არა 31 წლის ირაკლი ღარიბაშვილი, ანუ ახალგაზრდას გულისხმობ, თქვა პოლიტიკური გამოცდილების არ მქონე, აი ამ სერიოზული გამოწვევების განკვეთას თან საუბარი აქვს ეკონომიკურ პრობლემებზეც, რომლის წინაშეც ხშირად არის საუბარი და თავად ეკონომიკის მინისტრაც აღიარებს რაღაც იგი ბიუჯეტის შემოსავლების ნაწილი არ სრულდება და ასე შემდეგ ეკონომიკურ ნაწილზე მე კიდე გადავალ. მოკლედ, როგორია მართველი გუნდის მოლოდინი? გასაგებია რომ დობას უცხადებთ. ამ გამოწვევების დაძლევა შეძლებს თუ არა ახალი პრემიერი? ჩვენ არ გავწერთ. ახალი პრეზიდენტი და ახალი პოლიტიკური ალბათ. ეს ის სააკაშვილის და პრეზიდენტებასთან დაკავშირებით მაშინ. არა, ნამდვილად, ახალგაზრდა მინისტრები გვახსოვს და ახალგაზრდა გუნდი, მაგრამ 28 წლის მოსამართლეებიც ვიცით და ამიტომ ეს მე მგონი ჩვენი ხელისუფლების პრობლემა არ არის, ასაკი არ არის პრობლემა, როდესაც ადამიანებს აქვთ საკმაო გამოცდილება უკვე მუშაობს, მით უმეტეს თუ პრობლემა იყო ასაკი. 21 წლამდე პარლამენტის წევრის ასაკის დაწევა, ეს ნაციონალური მოძრაობის შემოქმედება, მე არ ვიტყვი რომ ამის გამო განსაკუთრებულად მათ ვაკრიტიკებ, თუმცა ფიქრობ რომ არა, მე ზოგიერთი კითხვა დავსი რომ მაინც პოლიტიკური გამოცდილება და რა შეეხება მას რომ ერთი წელი მან იმუშავა ღარიბაშვილმა შენაგან საქმეთა მინისტრად, მან ჩაიბარა ძალიან კონტროლირებადი პოლიცია. ახლა ბევრი ცუდი რამ აღმოჩნდა, რაც ვიცოდით, რასაც გრძნობდით და რაც გაჟღერდა იმაზე მეტი. ახლა 24000 უკანონო ფაილი არსებობს და ბევრი სხვა რამ არსებობს. არ მინდა ახლა სათითაოდ მოყვე და ჩამოყვე, იმას ხეებში რა ხდებოდა და ასე შემდეგ და ეკონომიკურ დანაშაულის გამო თუ დანაშაულის იმიტაციის გამო რამდენი ადამიანი იყო ციხეში და ასე შემდეგ. როდესაც ჩაიბარებ ქვეყანას, სადაც არის 7000-ზე ნაკლები პატიმარი და 23-25000 პატიმარი ყავს და უამრავი პრობაციონერი და ასე შემდეგ, ეს არ არის, როცა უკვე მიდიხარ ხელისუფლებისაგან, ეს არ არის კარგი მაჩვენებელი, ეს ერთ-ერთი კრიტერიუმია. ეს მინუსია, სერიოზული მინუსია. საერთოდ სააკაშვილის ხელისუფლებას მე ორ ნაწილად დავყოფდი. მე მასთან ერთად მოვიგე და მასთან ერთად არ ვიხელისუფლე. შევარნაძე აბაშიძის გარეშე საქართველოს როგორც კი ნახეთ 2004 წლის 6 თებერვლის საკონსტიტუციო ცვლილებები, ცუდი ცვლილებები, რომელიც მემართა ჩვენ მაშინვე გამოვხატეთ პოზიცია. სხვა ჩვენც ისე როგორც კი გაბოკერი ამას გამოხატა მაშინ ნეგატიური დამოკიდებულება იმ ცვლილებების მემართ და რამდენიმე კაცმა ნაციონალური მოძრაობიდან. Ну, Ачарис არჩევნები 2004 წელს, Ачарис კონსტიტუცია, უვარგისი, გაყალბებული არჩევნები, ჩვენ წავედით ოპოზიციაში გამარჯვებული ბლოკი. ამის მიუხედავად,
2007 წლის შემოდგომამდე საქართველოში არ იყო მარტო მინუსი, იყო პლუსიც, იყო საგადასახადო წესრიგი, იყო რაღაც იგივე ფინანსური პოლიცია და ასე შემდეგ. მეწარმეები იყვნენ კმაყოფილები. იყო შეზღუდვა სიტყვის თავისუფლების, მაგრამ პლუს მინუსების ჯამი იყო. 7 ნოემბრის მერე მე სულ მახსენდება ლევან ბერძენიშვილმა ევროპის საბჭოს ტრიბუნიდან საპარლამენტო ასამბლეა 7 ნოემბრის შემდეგ თქვა, რომ ქართველი ხალხი არასოდეს არ აპატიებს სააკაშვილს 7 ნოემბერს. ჩვენ გაგვეწელა ეს პროცესი, იმიტომ რომ რამდენიც უნდა გველაპარაკონ, რომ იანვარში სააკაშვილმა არჩევნები მოიგო, მას არ მოუგია არჩევნები, იყო მეორე ტური და ლეგიტიმაციის პრობლემა ჰქონდა სააკაშვილს, ეს იყო ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. მას მერე კარგი პრინციპში არსებითად არ გაკეთებულა ეს მეორე ნაწილი სააკაშვილის. და იყო 1 ოქტომბრის არჩევნები, ბატონო დავით სადაც დამარცხდა, ხო, ნაციონალური მოძრაობა დამარცხდა და როდესაც ნაციონალური მოძრაობა მაშინ გაფორმებული შედეგების ახლობებით 1/3 იტოვებს, კარგია რომ მათ ეს წარმატებად მიაჩნიათ და სწორია რომ წარმატებად მიაჩნიათ, იმიტომ რომ ეს თავისუფალი ხმებია რაც ახლა მიიღეს. ეს არ იყო თავისუფალი ხმები. ეს არის პასუხი და ძალიან სწორად მოიქცა ნაციონალურ მოძრაობა, რომ მეორე, მესამე ადგილისთვის ბრძოლაში ისინი ხო გამარჯვებისთვის არ იბრძოდნენ. სწორად მოიქცა რომ მოუგეს ბურჯანაძეს. დაუბრუნდეთ ახალ პრემიერს და ახალ გუნდს, რომელსაც ახალ პრემიერზე საუბრობდით ეხლა და დაუბრუნდეთ. იგი აუცილებლად ამაზეს და გაგაკვირდებით, მაგრამ მოდი ჯერ თქვენ ვთქვით, როგორ ფიქრობთ, რამდენად შეძლებს ამ გამოცდას? შეგახსენებთ, რომ ერთი წელია უკვე ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება და შეგვიძლია ჩვენ სპეციალურ გადაცემა მიუძღვნათ როდისმე ბოლო 10 წლის ანალიზს, მაგრამ ერთი წელია ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში და მას ერთი წელია ყავშინაგან საქმეთა მინისტრი. კი, რაც დაადასტურა ამ მომჩეველმა, რომ მილიონზე მეტი ხმას, სამჯერ მეტი ვიდრე თქვენ, მივიღეთ აი ახლა საპრეზიდენტო არჩევნებში. გილოცავთ, მე რამდენად მოგილოცოთ? გილოცავთ ჩვენ ერთი წელი თავზე. ერთი წელი ახლა დაგვიფასა და პოზიტიურად შეგვაფასა. რა თქმა უნდა, ჩვენ 2004 წლის გამარჯვების მერე 2006-ში ძალიან დემოკრატიულ წყნარ მშვიდ და საერთაშორისო დონეზე ბრწყინვალედ შეფასებულ არჩევნებში ასევე 65 ყველგან ბათუმის გარდა ასევე 65% მივიღეთ მაშინ. გილოცავთ, მაშინ თქვენი მოლოცვა არ მოხდა. კარგი, მოიჩედავ წარსულს. ერთი წელია ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება, ერთი წელია მას ყავს შინაგან საქმეთა ახალი მინისტრი და ერთი წელი არსებობს შინაგან საქმეთა ახალი სამინისტრო, რომლის ფუნქცია არის რომ მოახდინოს დანაშაულის პრევენცია, დანაშაულის აღკვეთა და როგორც მინიმუმ დანაშაული არიზდებოდეს. ჩვენ ვხედავთ, რომ ქურდობა გაზრდილია, ყაჩაღობა გაზრდილია, ძარცვა გაზრდილია, ძიმე დანაშაული გაზრდილია დაახლოებით 60%. ბატონო გიორგი, რას ეკნობით ამ დროს? იმიტომ რომ ყოველთვის ჩვენ ვხედავთ სტატისტიკას, რომელსაც აქვეყნებს შინაგან საქმეთა სამინისტროსა სხვა სურათია. სტატისტიკა შეეკნობით შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკას, რომელსაც ხელი მიუწვდება დაახლოებით 1000-მდე თანამშრომელ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, რომელიც არ ქვეყნდება და ანუ თქვენაც ხედავთ, რომ თქვა სხვა მონაცემებს აქვეყნებს საჯაროდ? საბჭოთა მეთოდებით ხდება სტატისტიკის გაყალბება დღეს ამას. ეს თქვენი აგენტურა ყავს, თქვენი ციტის რაც არ აქვეყნებს. 1000-მდე პოლიციელს მიზდის რეალური კრეფსიდან, რაც ხდება ის სხვა. და რა, აბა რა არის რეალური შედეგი? აი, რეალურს თუ გადახედოთ, გიმეორებთ. ძარცვა, ყაჩაღობა, ქურდობა, ძალადობრივი დანაშაული. საერთო ჯამში საშუალოდ 60%-მდე არის გაზრდილი. აი ეს შედეგია ქმას. ეხლა როცა შინაგან საქმეთა მინისტრი საუბრობდა მაგალითად ნარკოდანაშაულის ზრდაზე, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები დარბიან სადარბაზოებში და შპრიცებს ყრიანო, ეხლა ასეთ განმარტებებს საზოგადოება სერიოზულად ვერ მიიღებს. ეს პოლიტიკურ ოპონენტზე წარუმატებლობის გადაბრალება არ მუშაობს. კი ბატონო, ახალი მინიკუპერების ყიდვა და პატრულის მანქანების ხვაფრად შეღება ჩავუთვალოთ, მაგრამ სინამდვილეში შინაგან საქმეთა სამინისტროს რაშიც უნდა მიეღწია წარმატებისთვის დანაშაულთან ბრძოლაში, კერძოდ რაც არის მისი ამოცანა. იქ მან დეპოლიტიზაციას ახლდებოდა, ვთქვა ერთად. იქ მან დეპოლიტიზაციაზე როგორ ვისაუბროთ, ეხლა 8 თებერვალს როცა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მართულმა პოლიტიკურმა ჯგუფებმა ძალადობა განახორციელეს პარლამენტარებზე, მე შესანიშნავი მულტფილმი მიგუჩვენეს რა ეფექტურად იმოქმედა თურმე შინაგან საქმეთა სამინისტრო, მაგრამ იქ ცოცხალი ხალხი ვიყავით და ძალიან კარგად ხედავდით რა ხდებოდა. შეხმატკბილებული დარბევა ეგრეთ წოდებულ ასე ვთქვათ უკმაყოფილო პოლიტპატიმართა და სხვა გამოშვებულ პატიმართა ჯგუფებთან ერთად, როგორ იყო კოორდინირებული რაიმე სინანულის გზნობა სულ არ გაქვს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შინაგან საქმეთა სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა რეალური ამოცანა, ეს არის შებძოლებოდა დანაშაულს, დანაშაული არ გაზრდილიყო, არ გაზრდილიყო ნარკოდანაშაული, არ გაზრდილიყო ქურდობა, არ გაზრდილიყო ყაჩაღობა და ეს დანაშაული გაიზარდა. შესაბამისად ახლა თუ ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ თუ ვინმეს სერიოზულად ჯერა, რომ დღეს ფარული მიყურადება არ ხდება, ამასთან Sony Ericsson-ის კომპანიის განცხადება გამოქვეყნდა, ხო, ამასთან დაკავშირებით. თუ ვინმეს სერიოზულად ჯერა, რომ ბევრად უფრო დიდი მასშტაბებით არ ხორციელდება ეს საქმიანობა,
Ну, машин ის გულუბყვილოა ნამდვილად, იმიტომ რომ უმრავლესობის წევრებიც კი პარლამენტის დარბაზში რომ უყურებ ვაიბერით საუბრობენ ერთმანეთთან, ხო? ანუ ყველა ყველაფერი ძალიან კარგად ისის, არანაირი დეპოლიტიზაცია არ არის, ღარიბაშვილი ყოველთვის აკეთებდა სუბთაწყლის პარტიულ განცხადებებს, ის არის პარტიული სახე და ის არჩეული იქნება კიდევაც როგორც მე ვიცი, ქართული ოცნების პრემიერების კანდიდატი. კი ბატონო. ის იყო პოლიტიკური გარანტია ბიძინა ივანიშვილის, რომ ის ამ კოალიციას თქვა ძალისმიერი, ასე თქვა მეთოდებით ძალოვან ბლოკს ჩაიბარებდა. დღეს მას სრულებით ხელისუფლება ბარდება ფორმალური თვალსაზრისით, ეხლა ესეც არავის არ გჯერო ბიზნეს ევანშული მართვაში არ ჩაერევა. ხო, ამ თემაზე ცალკე ვისაუბრებთ. ის მსთელობა გაერიდოს პასუხისგებლობას, მაგრამ დაიტოვოს უფლებები, ხო? რატო გაერიდოს პასუხისგებლობას? ამაზე კიდე ერთ ხედი მედი მაქვს, რომ დეტალურად ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ის რაც დღეს დღევანდელ საქართველოს ეკონომიკაში აუცილებლად ეხლა გადავიდეთ მილიარდიანი გარღვევა, რომელიც დღეს გვაქვს სახეზე, მილიარდიანი გარღვევა ამ ციფრს დავაკვირდით. არის თუ არა ეს თემა? არის საფუძველი იმისა, თქვათ რომ ან ღარიბაშვილი იყო წარმატებული, ან თრიანად თავრობა ეხლა თუ ხადურებით არ გავიმეორებთ, რომ საოლეტო ფონდი, ფიჩი, მუცი დანაშაული არ გაზრდილა, ის რომ დანაშაული არ გაზრდილა და ასეთი განცდა რო აქვს ჩვენს მოსახლეობას, ეს დადასტურდა არჩევნებით, იმიტომ რომ მოსახლეობა თვლის, რომ გაცილებით უსაფრთხო ცხოვრობს დღეს, ვიდრე ცხოვრობდა ნაციონალური მოძრაობის. არა, არ თვლის ეს, ბატონო, არც ერთი კვლევით. ბატონო? არც ერთი კვლევით ასე არ თვლის. როგორ არ თვლის? საარჩევნო შედეგი. საარჩევნო შედეგი არის მოლოდინი, რომ ბიზინა ივანიშვილი მათ დაეხმარება, ეს მოლოდინია. დანაშაულის მატება კლებას, ეს მდივარო, პოლიტიკიდანო, წინასწარ თქვა, რომ მე არ ყოფილიყო ეს, რომ უი, შენ გაძლევდი ხმას და თურმე სხვებს გვიტოებ, წინასწარ თქვა და ამ პირობებში კოალიციამ და მისმა საპრეზიდენტო კანდიდატმა გიორგი მარგველაშვილმა მიიღო სამჯერ მეტი ხმა ვიდრე მისმა კონკურენტმა. ეს რომ მარგველაშვილის ხმები არ არის, ალბათ ამაში დამეთახმა. კოალიციის ხმებია და მარგველაშვილმა მიიღო, ну, არ ვიცი ხო, ბაქრაძის ხმები არის რაღაც წილი ალბათ, ხო, იმაში. ისევ არჩევნებზე გადავარჩევით, მაგრამ ისევ არჩევნებს უბრუნდებით, ამიტომ უნდა დავასრულოთ პრემიერების კანდიდატზე და სხვა თემებს გადავიდეთ. არანაირი ფაქტები არ დადებულა, რომ დანაშაული გაიზარდა. დანაშაული შემცირებულია. უსაფრთხოება მოსახლეობის გაზრდილია. ასია შეფასებული და არა ეს რომ რაღაცა რომელიღაცა პოლიციელისგან ყურში ჩაფურჩულებით აგენტურული ინფორმაცია. არა, არანაირი აგენტურული ინფორმაცია ეს არის. დანაშაული შემცირებულია. თელ სოციალურ მედიაში ყველა ინტერნეტ საიტზე გამოქვეყნებულია, ბატონ დავით. თქვენ შეგიძლიათ ნეტგაზეთში, მაგალითად ნეტგაზეთი ალბათ ენდობით, ხო, იმის სტატისტიკა ნახოთ. ტაბულაში იყო გამოქვეყნებული ჟურნალში, სატელევიზიო გადაცემები მიეძღვნა ამას, რომ პროკურატურის გენერალური პროკურატურის ინფორმაციას შეგიძლიათ გადახედოთ და ნახოთ. რა კონკრეტულ რიცხვები მითხარი? რასაც გეუბნებით, გაზრდილია. რიცხვები მითხარი? ოფიციალური სტატისტიკა ხახეთ, ეხა იყოს და რამდენიმე დღის წინ შეიძლება საქმეთა სამინისტროს გამო. დანაშაული არის გაზრდილი პროკურატურის ინფორმაციით. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციითაც, რომელიც გასულ ხო არ მეტყვეთ რა იმეს. გახსნის ხარისხი ამაღლებულია. კი ბატონო, გახსნის ხარისხი ამაღლებულია. იმავე სტატისტიკით, მაგრამ დანაშაულის რაოდენობა არის მომატებული, მაგრამ ძალადობრივი დანაშაულზე საქმე არის ძალიან ცუდად, ნარკოდანაშაულზე არის საქმე ძალიან ცუდად, ქურდობაზე, ძარცვაზე. ცუდად არც ერთ მიმართულებთ არ არის საქმე. Ну, ბატონო დავით. კარგი, თქვენ ფიქრობთ, მოდი ეს ფრაზა მითხარით რეკლამის მერე განსხვავებით ეკონომიკას უშვებთ, რომ ეს ტრადიციული შეცდომებია ქართული ხელისუფლების. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ამ გამოწვევების გამყარება შეძლებს ახალი პრემიერი. ესეთია თქვენი პოზიცია, ხო? შევაჯამოთ. მინდა იმიტომ რომ რეკლამა და მე გადავიდეთ უკვე ეკონომიკურ თემებში. ის გახდება პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ლიდერი, ეს არის სწორი. კოალიციის ლიდერიც ხდება და ამ მხრივ კოალიციაში რასაოდებით. კოალიციაში. იყოს საუბარი შესაძლოა დაიშალოს კოალიცია და ასე შემდეგ. ახლა მე ცოტა მიკვირს იცით, როცა ისმის კითხვა კოალიცია დაიშლება თუ არა, როცა კოალიცია არის ხელისუფლებაში. ბიზინა ივანიშვილი, რომელიც ათავისუფლებს ხელისუფლებიდან საკონტროლო პაკეტს. ამ პაკეტის ერთი ნაწილი გადავა ახალ პრემიერზე, მეორე ნაწილი გადავა კოალიციის სუბიექტებს. როცა რესპუბლიკური პარტიის ლიდერი არის პარლამენტის თავმჯდომარე, როცა ყველაზე მრავალ რიცხოვანი პარტიის კოალიციაში, რომელსაც ყველაზე დიდი დეპუტაცია ყავს, ლიდერი იქნება პრემიერ-მინისტრი და კოალიციის სხვა სუბიექტებს ასევე ძალიან სოლიდური პოზიციები აქვს საქართველოს აღმასრულებელ თუ საკანონმდებლო ხელისუფლებაში, ეს ნორმალურია პირიქით. იზრდება თითეული სუბიექტის ფასი, როლი და
Ivanishvili's coalition, Ivanishvilit, Mrs. Sheknili coalition, Saris, Ertirialoba, the Ivanishvili's Garish coalition, Saris, party, Metti, Urtiert, Tanam Shlomlobis, Shesazleblobada, Utsileblob. Targit Ivanishvili's Tasluat, Quentava Daxen, Tromisalba, Chain, Archunev, Political, Gavlenem, Samtemamze, Economic, Sakit, Hebzer, as it's Saubari, and Bujechuk, Shemasalabis, Natsil, Vegas, Rulde, Badas, Shemde, Economic, Gundis, Pasu, Gobasakan, and Sopostia, as Picros, Marto, Gundi, Amqual, Persus, Tadram, Denimet, Suchi, Reclamish, the Ganok, Saubar, Sargadart. Reklamishem de Chonkla Brunda with Pirda Piretershi, the Ganwak Zuchos to Reptan Saubars, Girk Gabashuli, David Berzenishuli, Debate Bugoxta Studia, but no doubt is of Kuanda Witzrep, the Marto Guntanaris Homo Prometat Kitrobi, the Heli Suplebastan, the Haminda Visaubrot, Economy Kurm Gomareba, the Koranashidak and Gom Dinner, Mind Sahalim Tauro, Bada, Minister Cabinet, Undashemo with the Parliament, she does some kits of Lata Piro, she means a kitrot, it quadresukorum, Zalia Beritsuli Lebas, our Odo, Arikneba, Minister Cabinet, Chigi, Kitrobi, Alasania, Stan Martebashida. Justice Minister Martebashi, the Premier, Matkarom, Ari Gegmams Gavsitsule Baby, David Citrom, Dobas Gamuts Hadeps, Umbrales of the Argamuts Hadeps, Quat Oppositia. Rache Heba Economic or Guns. I am not till the Midekit, but no doubt, two are in about Quat Sule Baby. Uchers Hard, I'm not till Shits Martoli Gundian, Picrop Trump, Quat Igive Minister Biro, the Tresuka Saubarium, Igives Dagimilix Procentian is the Daur, Nahavar the Chamovida, Uko Economic Minister, the Taut Pin. Minister of Question, Budget, Shemusal, Bisnatil, Shazuarches, Rulders, and Uque, Martuli Gundis, Mkhridanats, Mokhtar, Guaria, Bam, Natsilis, Quatrazzico, Susaubari, from Igive Economic Uri, Gundum, this Shemad Gelobi to Nagazel, the Squatam problem, Miss Mogoreba. Twengak, Kitrebi, am Economic Gunstan. Kit was a Pasuhebe Gasatsemia, this Parliament of Jomarem Davito Supasuna. Pirda pir zanaro kitqvebi aris, bunebrivi aris, rotsa dagegmili iqo 6% rato chamovida es kvevit, tuntsa bunebrivia chven unda gaviazrot isits rom marto sakartveloshi ar mokhtara esa, es mokhta regionshi, mokhta parto dit sirtsheshi, titkmis qvelgan Aris gatsilebit naklebi zrda chven samezobloshi vidre iqo tsina tslebshi meore mizezad ukatsravat gatsqotinemda ra tkonda dasrued amis mizezad tkonive gundma igive ekonomikis ministrma da bevrma bevri eseti komentari movisme dasakhlda ro es koabitatsia iqo erdgvari kheli shemshleli protsesi rom prezidentis arstseboba ushli da khels da ase shemdeg eseti mizezebis dasakhlda iziarebt amas opozitsiashi gadasuli prezidenti imdeni veto romlis atvalovits ameria da ase shemdeg ერთგვარი შემაფერხებელი იყო ბუნებრივია და საერთოდ ხელისუფლების ცვლილებას ახლავს ეს ერთგვარი რაღაცა დაკვირვების პოზიცია 2003 წელს საქართველოს ეკონომიკა იზრდებოდა უფრო ვიდრე 2004 წელს მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ შევარდნაძის ხელისუფლება იყო უკეთესი ვიდრე ახალი ხელისუფლება სააკაშვილის ამიტომ And it's been process. Quat is statistica, Sekla Kutaishi, Samasamotsi Milioni, Dakar Juli, Parliament is Shenobashi, Rotsa Kutaishi, Consolidable Budget, it was Sorat Max of Samots Millions, Aragimateva, Am Vitarebashi, Ekla, Imisi, Samasamotsi Milioni, Ragazala, Miss Procent Nahevars, Nishnavde, Economic Urizdis. Shemad Genelshi. Amitom, Bevri Ram, Am Twalsaisit. Statistica Rogorchan Sarsadreho, Susti, Tumsa, Gasagebearisom, Daigegma, Meti, Chesruda, Naklebi, Amas Pasuris Gatsema Chirdev. Racheheba, I give you the Chesrubastana Kashir with Picrop from Chesadzua, problem at Dadges. Chuen Rogors Gwatsmuneben, Chuen Economicuri. Plangis ministrebi, ყველა ნაირი ვალდებულება იქნება შესრულებული, არც ერთ ვალდებულებას რაიმე საფრთხე არ ემუქრება. Დანარჩენს პროცესს გვაჩვენებს იქნება ბიუჯეტის განხილვა და ბიუჯეტის განხილვის დროს ბუნებრივია დაისმევა კითხვები და ამ კითხვებზე გასაცემი იქნება პასუხი. Ინფრასტრუქტურული პროექტების შეჩერებაზე ისმის მუდმივ პრეტენზიები თქვა იგივე ოპოზიციის მხრიდან ინფრასტრუქტურული პროექტების შეჩერებაზე რომ შეჩერდა. Ინფრასტრუქტურის სამინისტრო ერთ-ერთი საუკეთესო არის და ძალიან ეფექტურად და კარგად
მუშაობს ინფრასტრუქტურის სამინისტრო და ძალიან ბევრ თვითმართველობაში, სადაც კვალიფიციური ადამიანები მუშაობენ, სადაც კვალიფიციურები არიან და მზად არიან პროექტების შესათავაზებლად, თქვა გურჯაანში 10 მილიონზე მეტია, როგორც ვიცი, მხოლოდ ინფრასტრუქტურული პროექტების და ფინანსური და ასევე იქაც გამოიკვეთება, ზოგან არის მეტი, ზოგან არის ნაკლები. ეხლა პოლიტიკური პროექტები, პოლიტიკური ეკონომიკური პროექტები, 9 მილიონიანი ქალაქი ლაზიკა, ამას ბოლოხანებში არ ლაპარაკონ, იქ მარტო პორტზე არ იყო ლაპარაკი, 9 მილიონიანი ქალაქი შექმნაზე იყო ლაპარაკი. ეხლა 9 მილიონიან ქალაქს ჩვენ არ ვაშენებთ, ჩვენ ეს გავაჩერეთ. და მე ვფიქრობ, სწორია რომ, სწორია რომ, ხო, მაგრამ მე ქალაქზე ვლაპარაკო, სადაც გაცილებ დიდი ფული უნდა ჩადებულიყო, ჩვენ ეს გავაჩერეთ და სწორია რომ გავაჩერეთ. ისე ვინც არიან დღეს ეკონომიკური სფეროს ხელმძღვანელები, საქართველოს მინისტრები, საქართველოს ხელისუფლებაში, ეს ხალხი ციდან არ ჩამოვარდნილა, მათ გამოვლილი აქვს ის სკოლა წინა ხელისუფლებების პირობებში, რაღაცა პოსტებიც ჰქონია, დეპუტატებიც ყოფილა და მინისტრის მოადგილეებიც, ხო? კარგი, ბატონო გიორგი, ერთ-ერთ მიზეზად, აი უკვე ბატონ დავითანაც ვახსენე, სახელდება ეს კოაბიტაცია თითქოს და რაღაც პოლიტიკური არასტაბილურობა, თუმცა სავალუტო ფონდმას თქვა, რომ პოლიტიკური მდგომარეობა ეს არასტაბილური ერთ-ერთი მიზეზი შესაძლოა იყოს. ანუ ფიქრობთ, რომ აი არჩევნების შემდგომ პერიოდმა გარდამავალს გარკვეული თავისი გავლენა იქონია, თუ მიიგაჩნიათ, რომ მხოლოდ რაღაც არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის მიზეზი შეიძლება იყოს? ყველაფერს ამას არასწორი პოლიტიკა ქვია, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ საქმე არ არის ეს ადვილად. 12 წელია საქართველოს აღარ ახსოვს სიტყვა სეკვესტრი. საქართველოს მთავრობა უკვე აღიარებს და პარლამენტში ჩვენ ამას ერთად ვნახავთ, ნოემბერ-დეკემბერში შემოვა მთავრობა სეკვესტრისთვის. და ამას მოგონებენ ცოტა უფრო გრძელ სახელს, ბიუჯეტის პარამეტრების ცვლილება კლების მიმართულებით, ასე იტყვიან, მაგრამ ერთი სიტყვით ეს არის სეკვესტრი. ბიუჯეტს დააკლდება მილიარდამდე ლარი. შემოსავლების ნაწილი ბიუჯეტის მხოლოდ. საქართველოს დააკლდება ეს შემოსავლები, იმიტომ რომ შეუძლებელია დღესაც 1.1 მილიონზე საუბარი და ნოემბერ-დეკემბერი თუ კარგი თვეები იქნა, თეორიულად შეიძლება მილიარდი ამოვიდეს. 800 მილიონიდან მილიარდამდე საქართველოს ბიუჯეტს დააკლდება, ეს არის დაახლოებით იმდენი, რამდენი ჩვენ დაგვხვდა მთლიანი ქვეყნის ბიუჯეტი 2003 წელს. დაგვხვდა მთლიანად 8 მილიარდიანი ეკონომიკა, რომელიც დღეს 30 მილიარდიანია, მოიხსენებათ, და ბოლო 12 წლის განმავლობაში ეკონომიკა საშუალოდ 7-8%-ით იზრდებოდა. წელს მოხდა პირველად და სრულიად გაუაზრებელი პოლიტიკის შედეგად ახალი მთავრობის, რომ საქართველოს ეკონომიკა ფაქტიურად გაჩერებულია, ბიზნესი გაჩერებულია და პოლიტიკური მიზეზები ამას დიახაც აქვს, რა თქმა უნდა. ამის ძალიან აშკარა გამოხატულება იყო პრემიერ-მინისტრის მიმართვა დავოსში ინვესტორების მიმართ, სადაც ის არწმუნებდა ინვესტორებს, რომ ბოლო 9 წლის საქართველოს ეკონომიკური წარმატებები არის ბლეფი, ტყუილი, თვალშინაცრის შეყრა, მთელი მსოფლიო სისრუეში ცხოვრობს და მარტო ბიძინა ივანიშვილმა იცის სიმართლე. როცა ასე ესაუბრები ინვესტორებს, რა თქმა უნდა, მე არ უნდა კონდეს იმედი, რომ საქართველოს ეკონომიკა სწრაფი ტემპებით გაიზრდება. როცა აჩერებ ყველა პროექტს, სწორედ პოლიტიკური შეხედულებებით აჩერებ ძალიან ბევრ პროექტს. ახლა ჩვენ რევოლუციით მოვედით ხელისუფლებაში, ბატონ დავითის და ჩვენს, მაგრამ არავის თავში აზრად არ მოსვლია ბაქო ჯეიხანის შეჩერება, რომელიც შევარდნაძის ხელისუფლების დროინდელი პროექტი იყო. ბაქოსუფსის შეჩერება, არავის თავში აზრად არ მოსვლია ასეთი პროექტების მარტო იმიტო შეჩერება, რომ ეს წინა ხელისუფლების იყო. ეხლა როცა ლაზიკაზე ვსაუბრობ ცინიკურად, ხო, ამ ხელა პრეზენტაცია მაინც არ ჩატარებულიყო ერთი თვის წინ, სადაც პორტი ანაკლია და პორტ ლაზიკა. ქალაქი გითხარი. რა თქმა უნდა, ქალაქი თქვენ ძალიან კარგად იცით. 9 მილიონიანი ქალაქი. ძალიან კარგად იცით, რომ ქალაქ ლაზიკაზე, ასე ვთქვათ, არც ერთი თეთრი არ დახარჯულა. ეს იყო პერსპექტივა, რომ თუ იქ გაიხსნება თანამედროვე პორტი, უფრო დიდი ვიდრე ფოთისა და ბათუმის პორტია, ბუნებრივია ამას მოყვებოდა მიგრაციული პროცესი და შემოწყობა, ასე ვთქვათ, ურბანული განვითარებისა პორტის გარშემო. და პერსპექტივაში ეს, რა თქმა უნდა, შეიძლება ვიდაოთ, იქნებოდა ეს 9 მილიონიანი, 100000-იანი თუ 50000-იანი. იქ გაჩნდებოდა დიდი ეკონომიკური ჰაბი, დიდი ეკონომიკური ჰაბი, რომლის იდეა იყო სწორი და რომელი იდეის სისწორეც ახალმა მთავრობამ დაადასტურა, რომ სახელი შეცვალეს იქ ლაზიკას და არ ქვეს ანაკლია. ეს არის ერთი და იგივე ადგილი, ერთი და იგივე წერტილი და ერთი და იგივე პორტზე ალაპარაკე. და საუბარია იმაზე, რომ უბრალოდ ჯინაზე ყველა იმ პროექტების შეჩერება, რომელიც ვითარდებოდა ჩვენი ხელისუფლების დროს და ეს განვითარება, ინვესტირება, სიცოცხლე ეკონომიკური, რომელიც იყო, თუნდაც ავიღოთ მაგალითად ერთადერთი სფერო, რომელიც
წელსაც განვითარდა და წინ წავიდა ერთადერთი დანარჩენი სფეროების შეჩერებამ და დამოხრუჭებამ მთლიანად ამ სფეროს არ მიცა საშუალება წინ წაეწია ეკონომიკა, ტურიზმი. წინა წლების განმავლობაში მაგალითად ჩვენ რამდენი კრიტიკა გვესმოდა ტურისტულ პიარ აქციებზე, რომელსაც საქართველო ახორციელებდა იმ პოლიტიკაზე, რომელიც მიზნად ისახავდა საქართველოში ვიზიტორების რაოდენობის ზრდას. ეს აღმოჩნდა ერთ-ერთი სფერო, იმიტომ მოგეხსენება თქვენ ტურიზმში ჩადებული რეკლამა 2-3 წლის მერე მუშაობს, რომელიც ეხლაც მუშაობს. დანარჩენი ყველაფერი, მშენებლობა, ვაჭრობა, ყველაფერი არის შემცირებული. ჩვენ თქვენ შეგიძლიათ ძალიან კაფიო ინდიკატორებით ნახოთ, ნახოთ თქვათ იმპორტის დღგ შემცირებული, ექსპორტის დღგ შემცირებული. გადასახადები კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მილიარდიანი გარღვევა იქნება ბიუჯეტში. რა შეეხება პერსპექტივას, ახლა თუ საქართველოს მთავრობა მიხვდება, რომ პოლიტიკური მოტივაციით ბრძოლა ეკონომიკურ განვითარებასთან და ქვეყნის ეკონომიკურ პერსპექტივასთან არასწორია. თუ მთავრობა მიხვდება, რომ აი ეს უაზრო რეგულაციები, რომელზეც მთელი წელია არის საუბარი და დიდ გამარჯვებას ასაღებენ დამატებით რეგულაციებს, რომელიც შემოდის ეკონომიკაში, ეს არასწორია. თუ მთავრობა მიხვდება, რომ თავის წარმატება უნდა დააშენოს წარსულის წარმატებას, წარსულის შეცდომები არ უნდა გაიმეოროს, მაგრამ წარსულის წარმატება ეკონომიკური უნდა გამოიყენოს. ეს უნდა განავითაროს და არ უნდა ისაუბროს საერთაშორისო სავალუტო ფონდთან, რომ მას არენდობა და ასე ვთქვათ, ხადურის პირით არ უნდა ეჩხუბოს, არ უნდა ისაუბროს იმაზე, რომ სტანდარტის პულსი, ფიჩი, მუცი, სულ ყველა საერთაშორისო სააგენტო, რომელიც დღეს ამცირებს საქართველოს ეკონომიკის პერსპექტივებს თავის პროგნოზებში, რომ ყველა ცდება და სინამდვილეში ყველაფერი კარგად არის. ყველაფერი კარგად არის, საუბარი მაშინ, როცა ყველა გზნობს, რომ ბიზნესი გაჩერებულია და ყველაფერი კარგად ნამდვილად არ არის. ეს არის უბრალოდ არასწორი. ეხლა ბატონ დავითს კითხავ, რომ ორი კვირის წინ ფინანსთა მინისტრი და ეკონომიკის ეს ჯერ კიდე საუბრობდნენ, რომ ნაციონალური მოძრაობისა და ზურა ჯაფარიძის და სხვების მოგონილი მითებია ეს ეკონომიკის შემცირება. ორი კვირა გავიდა და აღიარებდნენ, რომ საქართველოს ეკონომიკა ვერ გაიზრდება ისე როგორც დაგეგმილი იყო და შემდეგი წლის ბიუჯეტი, რომელიც წარდგენილი იყო პარლამენტში და 6%-იან ზრდაზე იყო დაფუძნებული, რომელიც თავის მხრივ წლევანდელ 6%-იან ზრდაზე იყო დაფუძნებული, უკვე ფარატი და ქაღალდია. ანუ დღეს ჩვენ ორი კვირის მერე ზუსტად ხედავთ აღიარებას იმისა, რომ გასაჩვევ ვამბობ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რომ საქართველოს ეკონომიკა მიექანება ძალიან ცუდი ნიშნულისკენ, სადაც ინფრასტრუქტურული პროექტების გაჩერება კი აღარ უშველის მერე ამას და თანხების დაზოგვა და თქვათ ის ტაქტიკა, რომ მთელი შემდეგი წელი პენსიები აღარ გაიზრდება, თქვათ ან რაღაც სხვა სოციალური ბენეფიტები აღარ გაიზრდება. არამედ უკვე აი ამ სოციალურ ხარჯებს მიადგება საფრთხე, თუ ასე გაგრძელდა, იმიტომ რომ საქართველოს ეკონომიკა არიზდება სინამდვილეში ის, რაც უნდა ყოფილიყო საქართველოს მთავრობის ძალიან დეკლარირებული პოლიტიკა ინვესტორებთან ყველასთან ურთიერთობაში, რომ კი ეს წარმატება იყო და ჩვენ უფრო წარმატებულები ვიქნებით. ამის მაგივრად ხდება ინვესტორების პირდაპირ დემოტივაცია, რომ საქართველოში ჩადონ ფული. კარგით, მოდით ამაზე ვკითხოთ ბატონ დავითს, ხდება თუ არა ინვესტორების დემოტივაცია, ვთქვათ, რაზეც ოპოზიცია საუბრობს, ეთანხმებით თუ არა მოსაზრებას, იგივე ბიზნესზე საუბრობდა ბატონ გიორგი და მოგვისმენია მართველი გუნდისგან ესეთ შეფასებებს, რომ შემოსავლების ნაწილში ბიუჯეტი შესაძლოა იმიტომ ვერ შესრულდეს, რომ რაღაც ბიზნესი დღეს უფრო გათავისუფლდა. ანუ არ ვიცი ამას როგორ განმარტავთ, რა კავშირია თუ დღეს უფრო ბიზნესი თავისუფალია, ვთქვათ, ვიდრე წინა ხელისუფლების დროს, მაშინ უკაცრავად 6% არის გზა, ჩვენ დავგეგმეთ 6% არის და წინა წელს. ხო, მოვისმინეთ სწორედ მართველი გუნდისა რომ ადგილის ჩვენმა თავრობამ, რომელიც ოქტომბრის ბოლოს შეუდგა სათავეში, მანეს დაადასტურა. მართ გამოიმეო რა. და ეხლა რა შეეხება ამ თემებზე საუბარს. ნაციონალური მოძრაობა სამწუხაროდ აგრძელებს საკუთარი პიარის მძევლად ყოფნას. ისე არის ლაპარაკი იმაზე, რომ არიქა კეთყვით, არიქა მოკლედ ეკონომიკური აყვავება იყო ქვეყანაში. ჩვენ მივიღეთ სააკაშვილის ხელისუფლებისაგან ეკონომიკურად წელში გატეხილი ქვეყანა. ჩვენ მივიღეთ ქვეყანა, რომლის GDP მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე ჩამორჩება არა მარტო აზერბაიჯანს, არამედ ჩამორჩება სომხეთსაც. ჩვენ მივიღეთ და არ ვლაპარაკობ უკრაინაზე და ბულგარეთზე და ბელორუსზე და ასე შემდეგ. მნიშვნელოვნად ჩვენ ძალიან ცუდი ეკონომიკური მაჩვენებლები გვაქვს. ჩვენ ასეულს მიღმავართ ძირითადი ეკონომიკური მაჩვენებლები, მათ შორის ერთ-ერთი მთავარი მაჩვენებლი ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის არის კატასტროფულად დაბალი და ჩვენ ეს მივიღეთ მემკვიდრეობით ნაციონალური მოძრაობისაგან. ჩვენ ოფიციალური მონაცემებითაც კი მოსახლეობის 40% ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს ცხოვრობდა სიღარიბის ზღვარს მიღმა, ისე დაახლოებით ალბათ 60%. რა ვქენით ჩვენ? ჩვენ ვქენით, რომ მოведით ხელისუფლებაში და ერთ წელიწადში 110-დან 150 ლარამდე ავიყვანეთ პენსია, რაც ოფიციალური საარსებო მინიმუმია.
ოფიციალურად ნაციონალური მოძრაობის მიერ დადგენ. ისე მეტია, მაგრამ ოფიციალურად რაც ჩვენ ეს 8 თვეში ვქენით. ჩვენ საქართველოში დაზღვეული იყო მაქსიმუმ 25%. Maximum 25%. Დღეს არის საყოველთაო დაზღვევა და დღეს ადამიანებს არ უჭირთ და არ ეშინიათ ავად გახდომის და ეს პროცესი დაწყებული უზარმაზარი პროცესია. ძალიან სერიოზ, ამიტომ აისახა ეს არჩევნების შედეგებში. მაგრამ როგორ გაგრძელდება, ანუ აი ეს რაც აისახა ბიუჯეტზე, არ შეუშლის ხოლმე მომავალში ამბობთ. გაიზრდება, ბუნებრივია გაიზრდება და გაიზრდება იმითი, რომ თავისუფლების ხარისხი მნიშვნელოვნად გაიზარდა ქვეყანაში, მედიაში. თქვენ დღეს რომ თავისუფალი ხართ, ასე ეს თავისუფალი იყავით ნაციონალური მოძრაობის მართველობის დროს. თქვენ დღეს არავინ არ გდებთ ბრალს, რომ ხართ პროპაგანდისტული ტელევიზია. არავინ არ გდებთ თამაში ბრალს. მე გეუბნებით, რომ დღეს აი ეს არის მსჯელობთ, საუბრობთ უკეთეს პირობებში ხართ, ვიდრე იყავით ნაციონალური მოძრაობის მართველობის ეკონომიკურ ნაწილს მინდა რომ დაუბრუნდე. თქვენ მემესმით რომ ის კონკრეტული პროექტები ჩამოთვალეთ, რომელიც განახორციელებს. ეს არის შედეგები. ჩვენ მივიღეთ ძალიან ძიმე მდგომარეობაში მყოფი ქვეყანა და ჩვენი ეკონომიკა ის კერო ფირმის გახსნა არის ადვილი ქვეყანაში და ამით რაღაც ათეულში ვართ. ჩვენში ბიზნესის წარმოება იყო რთული, მათი მართველობის განსაკუთრებით და თუ დღეს გათავისუფლდა ბიზნესი, აი ეს კითხეთ სწორედ. ეს რატომ არ აისახავთ? თქვა იგივე უფრო შემოსავლებზე. როდის რამდენ ხანში? ორ თვეში? ორ თვეში უნდა ასახულიყო, ხო ვერ აისახება ეს ორ თვეში, მაგრამ ეს პროცესი მიდის და რა თქმა უნდა აისახება. ის რაც მოხდა, რა ჩვენ მოვახერხეთ რთველთან მიმართებაში, ხო მოვახერხეთ გაცილებით უკეთ. ბატონმა გიორგიმ ახსენა, რომ აი ტურიზმი რაც კარგი იყო წელს, ისიც მიიწერეს, რომ ეს 2-3 წლის წინ დავგეგმეთ ჩვენ ტურიზმის კარგი ასე ირიბათ მაინც რომ ადასტურებთ, რომ ბათუმში 40%-ით მეტი იყო დღეს წელს ტურისტი, ვიდრე მანამდე იყო. რთველთან მიმართებაში ლარი და ლარზე მეტი უკვე მიიღო ყველა ოჯახმა, უკვე მიიღეს იმ ოჯახებმა, მაშინ როდესაც სინგაპური მოწონდათ. იცით რატომ მოწონდათ? შეაუცილებლად გაძლიერდით დროს სინგაპურში, რა დემოკრატია არ არის. ასე იქცეოდით. ეს ეკონომიკა იქ. ბატონო დავითმა 3000-ს ვთქვათ თავის ჩვეული 20-ობით, რა თქმა უნდა, манипуლირება მოახდინა ეკონომიკური სურათის და კომენტარი უნდა გავაკეთო. რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობის მართლობის შემდგომ 2012 წელს საქართველოს არ არის მდიდარი ქვეყანა. ჩვენი ეკონომიკური მაჩვენებელი, რითიაც იზომება ქვეყნის სიმდიდრე, ანუ GDP per capita, რაზეც იყო საუბარი, დღეს არის $5000 ფარგლებში. მაგრამ 2003 წელს ეს იყო $700 ფარგლებში. ანუ ზრდა $700-დან $5500-მდე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ზრდა საშუალო 7-8% წლიურად, რაც არის ძალიან მაღალი ზრდის მაჩვენებელი ყველა საერთაშორისო სტანდარტით. ნებისმიერი ეკონომისტი ამას დაგიფიქსირებთ, ეს ხდებოდა. რა თქმა უნდა, ეს არნიშნავს იმას, რომ იმ კონდიციაში, სადაც დღეს ჩვენ ვართ, ეს არის დიდარი და კარგი ქვეყანა. ხალხს ძალიან უჭირს, მაგრამ საუბარიც იმაზე, რომ საქს ხალხს დღეს უფრო უჭირს, ვიდრე უჭირდა ერთი წლის წინ. ეკონომიკა არის შეჩერებული. ახლა როცა ვსაუბრობთ იმაზე, რომ 25% იყო დაზღვეული, ესეც არ არის მართალი. დაზღვეული იყო 2 მილიონ მოქალაქემდე. ეგ როდიდან? ეს უფასო სექტემბრიდან. ეს უფასო დაზღვევის 12 სექტემბრიდან. ეს უფასო დაზღვევის სისტემა, რომელიც სექტემბრამდე რამდენი იყო? სერგი ეკოს პროექტია, კიდე როგორი მუშაობს, ამას ჩვენ შევხედავთ. სექტემბრამდე რამდენი იყო 2012 სექტემბრამდე? სექტემბრი ნაკლები, სექტემბერში ავიდა 2 მილიონი. ისე როგორც 150 ლარამდე პენსიი ზრდა. უკვე თქვენ დაგხვდათ ბიუჯეტში ჩადებული, რომელიც თქვენ მიიღეთ 150 ლარამდე. უზრუნველყავით. ესის და თქვენ ხო უზრუნველყავით, კარგი ქენით უზრუნველყავით, იმიტომ რომ ეს ბიუჯეტში იყო. ძალიან ბევრი რამე ვერ უზრუნველყავით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ბატონო დავით, მილიარდი ლარი დაგაკლდება ბიუჯეტში. მილიარდი ლარის პროექტები დაგაკლდება და იმშელეთ როგორ მილიარდი ლარის ხარჯი, მილიარდი ლარის განვითარებული ინფრასტრუქტურა, გამოჯობესებული გზები, ის 100 საწარმო, რომელიც დაპირებულია 1000 საწარმო. ის განვითარება, ის დაპირებები პესის და 230 ლარამდე, ანუ დაპირებები ყველას კარგად გვახსოვს, 90-მდე დაპირება გვახსოვს ქართულ ბიზნესებს. დამთავრდა არჩევნები, დამთავრდა, არ დაგიჯერა ხალხმა. რომელიდანაც არ შესულდა არც ერთი. უი, აბა იქ ამობით რეკლამაში რაღაც ნაწილი შესულდა. კი, სოფლის მეურნეობის ვაუჩერი დამოუწყდა და უკაცრავად მოდის შეხ. კარგი. საქართველოს ეკონომიკა ვითარდება ძალიან ცუდი მიმართულებით. თუ ხელისუფლების პოზიცია იქნა ესეთი, რომ არა, ყველაფერი კარგად არის, აი დაზღვევა ხო გავაკეთეთ. არა, თავი მინისტრებმა აღიარეს, რომ თქვათ რაღაც ნაწილი არ გავაკეთეთ. აუცილებლად არ არის უკეთესი ვიდრე შარშან-შარშანცინი, ხო? ბატონ დავით, დაზღვევა, ეს მინიმალური პაკეტის დაზღვევა ეხლანდელი შემოღებულია.
ამოქმედდეს თუ კარგად იმუშავებს. Ჩვენ არა ვართ ის ოპოზიცია, რომელიც გეტყვით, რომ რატო დაასრულეთ ხალხი. Საკმაოდ ნაწილი ამოქმედებულია. ყველილს არ ამდეხავ, თუ რამე კარგს გააკეთებ, მაგრამ ეხა იმაზე ვერ შეგაკეთებ. Კარგი, ეკონომიკა მაინც არის, ისა ციფრებში აისახება, ამაზე ბიუჯეტება, იმაზე ფაქტები თუ როცა ეკონომიკა არისდება, როცა ინფრასტრუქტურული პროექტები შეჩერებულია, როცა 50,000 დამატებითი უმუშევარი გააჩინეთ ერთი წელს განმავლობაში. თქვენ არა ეკონომიკურმა გუნდმა, მე არ მგონია თქვენ იყოთ ამ გადაწყვეტილების მიღებაში ჩართული, ამაზე ვერ შეგაკეთებ ნამდვილად. Სწორედ ეს არის განსხვავება. იმოგვიზია რამდენია ცირკული 20 პარტიული აქტივის, რომლებიც მუშაობდა იმ გულისხმობთ, ხო? თქვენ გინდათ ვითხრათ 50,000 ადამიანი პარტიული სისტემაში გასახული. Კი, არა, მოდი მე თქვენ გეტყვით. პარტიული აქტივი იყო 50,000 ადამიანი, რომელიც გასახული. ის რაც არის, რომელიც არის მე მაქვს ეს ინფორმაცია, ძალიან კვალიფიციურად გამოძიებული საქმე. სწორედ იგივე ფინანსურ პოლიციაში 53 მილიონი არის გაფლანგული ბიუჯეტის ფული, არის პარტიული სახსრებში, აი კოორდინატორები, რომლებიც სამში 7 წელი მეყო პარტოტვილში, რა თქმა უნდა, ამაზე არ გინდა ლაპარაკი, ხო? ეს არის სერიოზული საკითხი და როდესაც საქმე არის აღზრული, რატომ არის უთავე საქმე აღზრული? ერთი პროექტი განახორციელეთ, ერთი პროექტი განახორციელეთ იმაზე სოფლის მეურნეობაში და 80 მილიონი ლარი აორთქლა თქვენმა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ. დღესაც შედეგია მიღებული. მე გეუბნებით, ბიუჯეტის ფული მოახმარეთ პარტიულ საქმიანობაში. 1 მილიარდი ანუ და არ ვიცი. გავასწორებთ, გეგრავდებები 1 მილიარდი. ეკონომიკა აიცახება ციფრებში და ამაზე კიდე ბევრი მოგვიწევს. 1 მილიარდი ვალს უტოვებს საქართველოს. შედეგები დაიდება კონკრეტული. ხმას მიცემთ 400 მილიონი ვალის აღებას. თქვენ მოგიწევთ. გამოიტანენ ამ საქმეს და ვიმჟელებთ იქა. არ ვიცით ხმას. ესენი ბიუჯეტს არ ვიცით. 1 მილიარდი. ბიუჯეტში 1 მილიარდი 400 მილიონი და რო არ დაგვაკდება მილიარდი მე რა სიტყვით. მე ვისაუბროთ ისე სტუდიაში, კარგი. ამიტომ თქვენ ყოფერ ციფრებში აისახება და კიდე დაუბრუნდებით ალბათ ბევრჯერ სხვადასხვა თოქშოუებში ამ თემას. მე მინდა უბრალოდ დრო გვეწურება და ბოლო კითხვა მოვასწრებ და ორი მთავარი ლიდერი 17 ნოემბრიდან ახალი პოლიტიკური რეალობა იწყება მაინც, იმიტომ რომ ახალი პრეზიდენტი, ახალი პრემიერი, თქვა თავარი გუნდი რჩება უმრავლესობაში. პრეზიდენტი სააკაშვილი აღარ იქნება პრეზიდენტი, პრემიერი ივანიშვილი აღარ იქნება პრემიერი. ამიტომ ორივე ლიდერზე მინდა ორივეს კითხოთ. დავიწყოთ იმით, რომ ბიძინა ივანიშვილი 24 ნოემბრამდე დატოვა ალბათ. როგორ ფიქრობთ, რამდენად ძლიერი იქნება მისი ჩართულობა პოლიტიკაში? მისი განცხადებები მოგვისმენია, მაგრამ როგორც მართველი გუნდის წარმომადგენლის პოზიცია მინდა მოვისმინო და რამდენად შეძლებს ის სამოქალაქო სექტორში გადანაცვლებას მართლაც იმ ფონზე, როდესაც მისი ყველაზე ესეთი გუნდის წევრებს ტოვებს პირობებად. მიპასუხებთ, მაგრამ რა კი დრო ძალიან ცოტა დაგვჭირა, რაღაც თემები მაინც არის, სადაც თანხმედრა გაცილებით მეტია. ვილნიუსის სამითია წინ. კი, ბოლოს ამბობთ, შეიძლება თქვა, რომ ეს არის წინა ხელისუფლების დამსახურებას. რომ დღეს ხდება პარაფინება. მემეცაც ვიტყვი, წინა ხელისუფლებებისაც, იგივე ნატოს შევარდაძემ და უკაკუნა. ანუ მარტო ცუდი არ ხდებოდა, ნებისმიერ ხელისუფლებებზე რაღაც კარგი ხდება. ის რაც არის ვილნიუსი, ვილნიუსის პროცესი, ეს არის გარღვევა ჩვენი ქვეყნისთვის. ჩამოგჩა ორი თვის წინ სომხეთი გააჩერეს, ვერ მიაღწია ამ მარათონის ბოლომდე, ვერ მივიდა. ამ თვალსაზრისით ეს არის ძალიან სერიოზული და ამერ წელიწადში ხელისუფლება ბევრი ხელშემშლელი პიროვნების მიუხედავად კარგად იმუშავა და ის ხო რაღაცა მორიგი ქახალზე ხელმოწერა ხო არ იქნება ჩვენმა მაყურებელმა კარგად რო იცოდეს, ვიტყვი რომ ლაპარაკი არის იმაზე რომ სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაცია და მოხსნა ევროკავში და არალეგალურად მომუშავე ქართველები 100,000 შესაძლებლობას რო შეიძენენ რომ ლეგალურად იმუშაონ იქა ჩვენი პროდუქციისთვის რო ევროკავშირის ბაზარი გაიხსნას და პოლიტიკურად როგორც კი ასოცირებული ხელშეკრულების პარაფირებიდან ხელმოწერამდე რატიფიკაციამდე დრო გავა ჩვენ პრაქტიკულად ვართ აღიარებული ევროპა, აღიარებული იმის მიუხედავად, რომ ჯერ კიდე არ ვიქნებით ევროკავშირის წესი და ამ თვალსაზრისით მემკვიდრეობითობა საგარეო პოლიტიკურ კურსში ეს სრულად გამოჩნდა და ნორმალური იყო მათი ნამუშევარი ამ მიმართულებით და ძალიან კარგად იმუშავა ამ ხელისუფლება. რაც შეეხება ივანიშვილს და სააკაშვილს ასევე ერთნაირად ერთდროულად მიდიან, მაგრამ სხვადასხვანაირად მიდიან. ერთი გამარჯვებული მიდის, მეორე დამარცხებული მიდის. მაგრამ პოლიტიკიდან მიდიან, პოლიტიკიდან კი არა, ნუ პოლიტიკურად ერთი მიდის მისინებით, მეორე მიდის იძულებით. მე არ ველი, მე მგონია, ეს ჩვენ ჩემი გადასაწყვეტი არ არის, ეს ნაციონალური მოძრაობის საფიქრალია. მე არ მგონია, რომ ნაციონალური მოძრაობას ხელ შეუწყობს მიხეილ სააკაშვილის ყოფნა ნაციონალური მოძრაობის ლიდერად. მაგრამ ეს მათი გადასაწყვეტია. მე მგონია, რომ მიხეილ სააკაშვილმა იმდენად
კონცენტრირებულად ხელისუფლებაში ყოფნის დროს ისე გაფლანგა საკუთარი პოლიტიკური რესურსი, რომ მას ოპოზიციისთვის რესურსი აღარ დარჩა. Კარგი, და რა შეეხება ივანიშვილს, თქვენს ლიდერზეც რომ იპასუხოთ, ანუ პოლიტიკურ პროცესებზე, რამდენად მოახდენს ის გავლენას, როგორ ფიქრობთ, როდესაც ეს გავლენიანი ფიგურა მიდის პოლიტიკიდან მithmetes კოალიციისთვის? თქვენი ლიდერი იყო, მან შეკრა. ის არ იქნება პოლიტიკური ლიდერი. მას გარკვეული გავლენა საზოგადოებაში ექნება, მათ შორის საზოგადოებაში ივანიშვილი სააკაშვილისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი მრჩეველი და არა მარტო მრჩეველია, განსაკუთრებით პირველ წლებში მისი მართველობისას, ის ეგრეთ წოდებული სოროსის ფული და ასე შემდეგ, ზირთად ივანიშვილის ფული იყო, ხო? პირველ წლებში აი ამ ჩინოვნიკებისთვის და ბევრი სხვა პროექტის განხორციელებაში, სამართალდამცავ სისტემაში თუ თავდაცვაში, ის ამას ეხმარება. მას გავლენა, რა თქმა უნდა, ექნება. იმიტომ რომ მას აქვს ძალიან მაღალი რეიტინგი, აქვს ძალიან დიდი რესურსი, გამარჯვებული მიდის, გავლენა ექნება, მაგრამ არავითარი კულუარული მართვა არ იქნება. მე როცა ვამბობ, რომ ის ათავისუფლებს საკონტროლო პაკეტს და რჩევას, ეხლა საჯაროთაც მიცემს და არავის არ ეკრძალება საუბარი, მაგრამ რეალურად ხელისუფლება იქნება ივანიშვილის გარეშე და ეს არის პირველად საქართველოში, როცა მოხერხდა ჯერ მრავალპარტიული პოლუსით შარშა ნაციონალური მოძრაობის დამარცხება და შემდეგ მრავალპარტიულობის უზრუნველყოფა კოალიციაში. ის რომ პარლამენტში სულ უფრო და უფრო კოალიციის პარტიები და ნაციონალური მოძრაობა ბევრი თემა აღმოჩნდება ისეთი. იგივე ვთქვათ, აი ქუთაისში დარჩება თუ არ დარჩება პარლამენტი. ამაზე 17 ნოემბრის მერე დაიწყეთ განხილვას, ეხლა აღარ დაიწყეთ. გამოდი ვეღარ მოხსენ. იგი აუცილებლია. ეს ბუნები ნაციონალურ მოძრაობამ მაპატია რამდენიმე მნიშვნელოვან საკმანძო საკითხში უმრავლესობასთან ერთად უყარა კენჩი. საგარეო პოლიტიკის განცხადება, რაც არის საკონსტიტუციო ცვლილება, რაც უკვე მიღებული გვაქვს, არის ასე რომ მიუხედავად ოპონირების რეჟიმისა, ეს პოლიტიკის წესია. პოლიტიკის წესია, რომ ორი მხარე საქართველოს ორპოლუსიანია დღეს და გაჩნდა შანსი ბურჯანაძის 10%-ით, რომ თვითმართველობის არჩევნებში თუ კარგად მოიქცევიან და გაიაზრებენ, მათ გააჩინონ მესამე შემადგენელი ქართული პოლიტიკის. თუ ისინი რაღაცა შეიკრიბებენ, საინტერესო თვითის პოლიტიკური ცხოვრება ივანიშვილს ამ თვალსაზრისით მადლობის მეტი არაფერი არ ეთქმის, არა მარტო ჩვენგან, არამედ უპირველეს ყოვლისა ნაციონალურ მოძრაობის. კარგი, და ბატონ გიორგი, მე მინდა ორივე თემას შევეხები და ორივე ლიდერს. მესამე იყო ორი ლიდერი და ვინიუსი 3-ზე იყო საუბარი. ვინიუსი 3-ით კი ბატონ თავის. ის ძალიან მნიშვნელოვანია, ვთვლი რომ ჩვენ და ამას თვითონ ევროკავშირი აფასებს ასე. წლების განმავლობაში გადავდგით ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, ავაშენეთ ძალიან ბევრი ინსტიტუტი. მოახდინეთ ნაბიჯები გადავდგით წინ ყველა თვალსაზრისით იმისათვის, რომ აქამდე ქვეყანა მისულიყო ბოლო წლების განმავლობაში ამ კოაბიტაციის პერიოდში ძალიან კარგია, რომ საქმე მივიდა იქამდე, რომ ვილნიუსში მოხდება პარაფირება და იმედი მაქვს, რომ შემდეგი ერთი წელიც ის რაზეც მაგალითად კარლ ბილტი საუბრობდა, რომ საქართველოს შეიძლება საქმე მხოლოდ გაუფუჭოს იმან რისი ნიშნებიც არის, ეს არის შერჩევითი სამართალი და ეს არის პოლიტიკური ოპონენტების გამოცხადებული დეკლარირებული დევნა, იმედი მაქვს, რომ ამას არ გადააყოლებენ იმ წარმატებას, რომელიც შეიძლება საქართველოს სამემართველოებით კონდეს. რა შეიძლება ლიდერებს? მე არ ვთვლი, რომ მიხეილ სააკაშვილი დამარცხებული მიდის პოლიტიკიდან. ის იყო ორი ვადით საქართველოს პრეზიდენტი 2003 წელს მიხეილ სააკაშვილმა. ჩაიბარა ეგრეთ წოდებული fail state, არ შემდგარი სახელმწიფო. ჩაბნელებული სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი, არარსებული დანგრეული ინსტიტუტებით, მთლიანად კორუმპირებული და მთლიანად ქურდების და კრიმინალების ხელშემკოფი ერთმანეთს 6 წელს შეორნა ეს ერთად. ბატონი დავითის თანამონაწილეობით 2003 წელს ვარდების რევოლუციით ჩემი თანამონაწილეობით მიხეილ სააკაშვილმა ჩაიბარა დაქცეული სახელმწიფო. 2012 წელს თავის პრობლემებით ჯერ კიდევ არამდიდარი ალბათ გაგიმხეთ, მე და გოკამ გამოვღლიტეთ მნიშვნელოვან წილად, ხელი შეუწყვეთ მიხეილ სააკაშვილის სამოსულას მოქალაქეთა კავშირის პროგრესის მოდერნიზაციის და გავიმეორე პრეზიდენტ ობამას შეფასებას, რომ პრეზიდენტ სააკაშვილი საქართველოში გაიხსენება როგორც ადამიანს, რომელმაც ააშენა სახელმწიფო ინსტიტუტები და რომელმაც თავის რეფორმებით შეუწყო ხელი იმას, რომ საქართველო წინ მიდის და წინ წავიდა. კი ბატონო, და როგორ წარმოგიდგენიათ ამ პოლიტიკოს პროცესში? დამარცხებული არ არის და იგივე პარტიასთან მიმართება. ის ახალგაზრდა პოლიტიკოსია მიხეილ სააკაშვილი და ბატონმა დავითმა ყველაზე კარგად ის სამდენი ხანია პოლიტიკაში არასოდეს თქვა არასოდეს და იფორია ეხლანდელი გამარჯვებულების და ყოველთვის გამარჯვებულები იქნებიან, ან წუხილი დღევანდელი დამარცხებულებისთვის, რომ ყოველთვის დამარცხებულები იქნებიან, ასე პოლიტიკაში არ ხდება
ძალიან ბევრი რამ ხდება პოლიტიკაში და იმაში დავეთახმები რომ პოლიტიკა საინტერესო რამ არის და სააკაშვილის და პოლიტიკოს ამ პროცესებში ვისაც ცოტა ბაის გონიერება პოლიტიკური გონიერება ვისაც აქვს არავის არ უჩევდი რომ თქვათ უკვე ისტორიის კუთვნილებად განიხილოს რა შეიძლება ივარიშვილს მე ვფიქრობ ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა რომ საქართველოს შედის ახლა ერთგვარ რუხი კარდინალის მართლობის სტადიაში რომელიც არ იქნება მთავრობაში მაგრამ ყველა საცოდნება რომ მთავრობა არის მისი პირადი რამ ანუ თავობა მისი პირადი ერთგულებით დაკომპლექტებული რამ არის მართალი არსებობენ კოალიციური პარტნიორები რომლებიც იმედი მაქვს როგორც მაგალითად განათლების კანონზე იყო ასე ვთქვათ უფრო გონიერ პოზიციებს გაიზიარებენ და არა ვთქვათ პირად მოსაზრებებს პირადი თანაშემწეების და ამიტომ ხდება პოლიტიკა საინტერესო შევხედოთ ბევრ რაღაცას ჩვენ შეიძლება თანამშრომლობა კონდეს როგორც საგარეო პოლიტიკა ხო კოალიციაში ხო ყველაზე ვერ ვიძახი რომ საგარეო პოლიტიკაში თანამშრომლობა მექნება ბატონ დავითა შეიძლება მქონდეს თანამშრომლობა ხა ისინი ვინც ნეიტრალიტეტის კონცეფციას ავითარებენ ქართულოსნებაში მაგალითად ფორუმი და ასე შემდეგ ან ნატოს მტრად სახავენ როგორც თოფაძე და სხვები ანუ იმათთან ვერ შედგება ხო თანამშრომლობა საგარეო პოლიტიკაში ანუ ეს კოალიცია საკმაოდ ეკლექტური რამ არის ნუ რასოდეს ნუ ვიტყვით რომ რაღაც არ შეიცვლება. ყოველ შემთხვევაში უნდა ვაღიაროთ, რომ საქართველოს მოახერხა 2012 წლის ჩათვლით წინ წასვლა და სხვადასხვა დემოკრატიულ საპარლამენტო არჩევნებში ხელისუფლების პრინციპული ცვლა არა უბრალოდ ცვლა, თქვა ერთი გუნდის მეორეთი, არამედ ოპონენტის მოსვლა ხელისუფლებაში, მშვიდობიანად ხელისუფლების გადაცემა, ასევე ვთვლი, რომ როგორც ქართული ოცნების, ასევე სააკაშვილის გამარჯობა და წარმატება და ზუსტად ასე თვლის ჩვენი ქვეყნის ყველა მეგობარი და მე ვთვლი, რომ პოლიტიკური ცხოვრება გაგრძელდება, ძალიან ბევრი საკამათო გვექნება, ძალიან ბევრი საკრიტიკო ექნება ოპოზიციას ხელისუფლებისა და ხელისუფლებას ექნება მთავარი რამ გასაკეთებელი, რომ ქვეყანა არ მიუშვას, არ დაუშვას იმ დაგვარი ეკონომიკური ვარდნისკენ, რომელიც ძალიან სერიოზულ სოციალურ პრობლემას გამოიწვევს ქვეყანაში. ამ მოცანის შესრულებაში ჩვენ მზადა ვართ დავეხმაროთ, იმიტომ რომ მოგეხსენება ძალიან ბევრი გამოსტილი ადამიანი, ჯობი არა დაკითხებზე ატარო, არამედ საქმიან კონსულტაციებზე ეკონომიკის განვითარების კუთხით. დიდი მადლობა, მე კიდევ წარმატებებს გისურვებთ ამ ნაწილში. თქვენც და თქვენც, დავით ბერძენიშვილი და გიორგი გაბაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები, ძალიან დიდი მადლობა ორივეს. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით და ტრადიციულად მომავალ პარასკევს შევეცდებით შემოგთავაზოთ განსხვავებული პოზიციები კვირის მთავარ მოვლენებზე. ნახვამდის.